ბრიტანეთის მიერ დასანქცირებული იმედის საკუთარი ბანკის შექმნას აპირებს, სახელწოდებით იმედის ბანკი. ჩვენ კარგად გვაქვს გაცნობიერებული ბიზნესისთვის მოსალოდნელი რისკები, ნამდვილად არ გვსურს დარტყმის ქვეშ დავაყენოთ რომელიმე მათგანი. წერია ოცნების პროპაგანდისტული ტელევიზიის განცხადებაში. მანამდე ცნობილი გახდა, რომ გაიყინა მათი ანგარიშები, ერთი დღით იყო შეჩერებული ვებგვერდების მუშაობა. საიტების ფუნქციონირება განახლდა, თუმცა მეორე დღეა სოციალურ ქსელში წერენ, რომ ისინი რუსულ სერვერზე გადაპორტირდა. ტაქსის შესაძლოა დაახლოებით 10-15%-ით გაძვირდეს, გაიზრდება ლოდინის დროც. ამის შესახებ კომპანია რაშის დამფუძნებელმა ოცნების ახალი რეგულაციებიდან გამომდინარე ისაუბრა. კობახიძის განკარგულებით მუდმივი ბინადრობის არ მქონე უცხო ქვეყნის მოქალაქეებს კურიერებად, ტაქსის მძღოლებად და გიდებად მუშაობა აეკრძალათ. კაცმა სახლში უმისამართოდ რამდენჯერმე გაისროლა, რა დროსაც დედამისი დაიჭრა. 60 წლის ქალი საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაკავებულია 40 წლამდე კაცი. ამოღებულია ორი არარეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღი, ბრალდებულს 13 წლამდე პატიმრობა ემუქრება. OpenAI-იმ ChatGPT-ში რუსული პროპაგანდისტები დაბლოკა. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ დაბლოკილი მომხმარებლები რუსულად საუბრობდნენ, მაგრამ კონტენტს სხვადასხვა ენაზე ქმნიდნენ და ინფორმაციას რუსეთის სასარგებლოდ პროპაგანდისტულად ავრცელებდნენ.